ძმა, რა ქვია? გიორგი. გიორგი, შენი გოლის აღნიშვნა შეგიძლია მანახო? და ამ ჩიფსებს შენ მოცა. რას აკეთებ? ანუ ხალხს ხოცავ? რატო? რა ვიცი. ჯიგარი ხარ. კაი ხარ. შენი გოლის აღნიშვნა თუ მომეწონა, ორ ჩიფსს გაძლევ. წავიდა. რა ქვია? ოპა! ხო და შენ ხუთი სულ რო არ შენი აღნიშვნა. ეს ნეიმარია? არა. აბა? კილიან მბაპე. ამ ბავშვსაც დავუმატოთ ერთი ჩიფსი. შენ ჩიფსი გააქვს უკვე აღარ მოგცემ. მაგრამ შენი გოლის აღნიშვნა მაინტერესებს. გააკეთე აბა. ხახუნდები ხოლმე, მაგრამ ფეხები მტკივა და ვერ გამხახუნდები. აი ესე რა რო სრიალდება. რას აკეთებ ხოლმე? სრიალდება. მიდე რა გასრიალდი. არა, ფეხები მტკივა თქვა აი. ეგრე რატო აღნიშნავ? ნეიმარის. კი ბატონო, მადლობა. მანახე შენი გოლის აღნიშვნა. ეგრე რატო აღნიშნავ? ეი, წერას მაჩვენებ.